საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია მთელი დღის განმავლობაში აკვირდებოდა მიმდინარე მოვლენებს და ავრცელებდა რეკომენდაციებს იმის შესახებ, თუ როგორი უნდა იყოს მედია სტანდარტი და გაშუქების საკითხები აი ასეთ ვითარებაში. საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის აღმასრულებელი დირექტორი ნატა ძველიშვილი უფრო ცვლად გვესაუბრება თემის შესახებ და მისგან კიდევ ერთხელ მოვისმენთ იმ რეკომენდაციებს, რომელიც ჟურნალისტებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. მოგესალმებით, ქალბატონ ნატა, და პირველივე კითხვას დაგისვათ, რა სტანდარტებს უნდა იცავდეს ჟურნალისტები ასეთ ვითარებაში? მე ვფიქრობ, რომ თავდაპირველად აუცილებლად უნდა ვისაუბროთ სახელმწიფო სტრუქტურების პასუხისმგებლობაზე, იმიტომ რომ დღევანდელ დღემ კიდევ ერთხელ გამოაჩინა კომუნიკაციის პრობლემა მედიასთან, რომელიც აქვს სახელმწიფო სამართალდამცავ უწყებებს განსაკუთრებით კრიზისული სიტუაციების დროს, იმიტომ რომ მთელი დღის განმავლობაში მედიას უწევდა მხოლოდ ვარაუდებზე დაყრდნობილი ინფორმაციის გავრცელება, არ არსებობდა ერთი კონკრეტული პირი პრესპიკერი, რომელიც მიაწვდა მედიას დაზუსტებული ინფორმაციას, ინსტრუქციებს, თუ სად, როგორ, რა მიმართულებით უნდა ემოქმედათ. ის შენიშვნები, რაც მთელი დღის განმავლობაში გამოითქმებოდა მედიის მისამართით, მე ვფიქრობ, რომ უპირველესად სწორედ სამართალდამცავ უწყებებს მიემართება. თქვენი აზრით, სახელმწიფო სტრუქტურებმა უნდა მიუთითოს ჟურნალისტებს ის, თუ როგორ უნდა იქცეოდნენ მსგავსი ტიპის სიტუაციაში, თუ სხვა რეკომენდაციებზე გაქვთ სხვა სიტუაციაში? სამართალდამცავების პასუხისმგებლობაა, რომ მათ დაიცვან პერიმეტრი და თუ კი ჟურნალისტს აქვს წვდომა გარკვეულ ინფორმაციაზე და იმას შეუძლია გადაღება, თუ ეს ხელს უშლის სპეცოპერაციის მიმდინარეობას, სწორედ ამისთვის არსებობენ შესაბამისი უწყებები, რომ ეს აღკვეთონ. მთელი დღის განმავლობაში პირდაპირ ეთერში ადევნებდნენ ყველა უწყება თვალს, თუ რა ხდებოდა დღეს ეთერში, და თუ კი მათ მიაჩნდათ, რომ რაიმე თვალსაზრისით ხელი ეშლებოდა სამართალდამცავ უწყებებს სპეცოპერაციის ჩატარებაში, სწორედ მათ უნდა აღეკვეთათ ეს და მიეთითებინათ ჟურნალისტისთვის. მე არ მომისმენია არც ერთი შემთხვევა, როდესაც მათ მიუთითეს ჟურნალისტები არ დაემორჩილნენ. როდესაც არის ინფორმაციის ნაკლებობა, ბუნებრივია, რომ ჟურნალისტი ცდილობს ამ ინფორმაციის მოპოვებას. სხვა, ასე ვთქვათ, მხარეა, როდესაც ჩვენ უკვე ეთიკური გაშუქების პრინციპებზე ლაპარაკობთ. ერთია, როდესაც გარკვეულ, ასე ვთქვათ, ინფორმაციის ნაკლებობის შემთხვევები გვაქვს და გარკვეული უწყებები არ მოქმედებენ სათანადოდ, მაგრამ მეორეა, ასეთ შემთხვევაში კი ჟურნალისტი აქვს პასუხისმგებლობა, ინფორმაციის სიმწერე იყო და მათ მაინც ჰქონდათ ვალდებულება, რომ საზოგადოებისთვის მიეწოდებინათ და გაეშუქებინათ ყველაფერი. აი ასეთ შემთხვევაში დღეს როგორ შეაფასებდით, როგორ იმუშავე ჟურნალისტებმა და როგორი იყო ზოგადი სტანდარტი ეთიკური თვალსაზრისით? ასეთ შემთხვევაში, როდესაც ჟურნალისტი ცდილობს, რომ წირი კომუნიკაციის პირობებში მოიპოვოს ინფორმაცია, ბუნებრივია, ის ცდილობს ყველა დეტალი გააშუქოს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაიცვას ბალანსი ერთის მხრივ საზოგადოების ინფორმირებულობასა და მეორეს მხრივ იმის შორის, რომ არ დათესოს პანიკა საზოგადოებაში, მაქსიმალურად ზუსტი დეტალები და გადამოწმებული ინფორმაცია გაავრცელოს და ხელი არ შეუწყოს არასწორი ინფორმაციის გავრცელებას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავად მედიამ არ გამოიყენოს ტერმინი ტერორისტი, ტერორისტული აქტი, იმიტომ რომ ეს არის კვალიფიკაცია, რომელიც სწორედ სამართალდამცავმა უწყებებმა უნდა მიანიჭონ ამა თუ იმ აქტს. და ამ ჩვენ ხედავდით, რომ დღის განმავლობაში თუ კი სუსმა თქვა, რომ ეს იყო ანტიტერორისტული დანაშაულის აღკვეთის ქმედება, საღამოს მას დანაშაულებრივი დაჯგუფება უწოდეს, ანუ თვითონ მათაც კი არის ან დაზუსტებით მათაც კი არ უთქვამთ ეს რა იყო, ამიტომ ვფიქრობ, რომ მედია უნდა მოერიდოს გარკვეულ იარლიყების მინიჭებას. მეორე მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც არის, ეს უკავშირდება უკვე ეთნიკურ წარმომავლობას, სავარაუდოდ დანაშაულებს შორის. მედია მაქსიმალურად უნდა შეეცადოს, რომ თავი აარიდოს გარკვეული კავშირის ძებნას ეთნიკურ წარმომავლობასა და მომხდარ ფაქტს შორის, იმიტომ რომ ხელი არ შეუწყოს ნეგატიური სტერეოტიპებისა და სტიგმის გაძლიერებას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითმკვლელების მიერ მიწოდებული ინფორმაცია ორჯერ და სამჯერ იყოს გადამოწმებული და მხოლოდ ამის შემდეგ გავრცელდეს. სამოქალაქო ჟურნალისტიკა მოქმედებდა დღეს საკმაოდ აქტიურად. არის თუ არა ეს, ასე ვთქვათ, ან ხელისშემშლელი ფაქტორი მოქმედი ჟურნალისტებისთვის, თუ პირიქით, ვთქვათ, იმ ადამიანების დაყრდნობით, რომლებიც უშუალოდ იყვნენ ეპიცენტრში და ფლობდნენ გარკვეულ ინფორმაციას, შეიძლება ჟურნალისტებმა იხელმძღვანელონ?
Smartphone-ების ეპოქაში შეიძლება ითქვას, რომ ერთისხრივ გაადვილდა ინფორმაციის მოპოვება, როდესაც ჩვენ სხვადასხვა მხრიდან გაქვს ინფორმაციის წვდომის შესაძლებლობა და მეორე მხრივ ამან ახალი გამოწვევების წინაშე დააყენა პასუხისმგებლიანი მედია, იმიტომ რომ ნებისმიერ გავრცელებულ კადრზე მას უწევს გადამოწმება უფრო მეტად, ვიდრე ეს იქნებოდა საკუთარი ჟურნალისტის მიერ მოპოვებული ინფორმაციისას. ისევ და ისევ ძალიან რთულია, რომ მაგალითად თუ კი სამხედრო ტექნიკა ჩაულის კამერას, უცებ ხელი აფაროს ამ ჟურნალისტმა და თქვას, რომ არ დაუნახავს. ეს არის სწორედ შესაბამისი უწყებების გადასაწყვეტი, როგორ და რა ტიპით რა მიმართულებით გასაჯაროვდეს, რაოდენობით გასაჯაროვდეს ინფორმაცია და ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე ასეთ დროს შესაბამისი კომუნიკაცია, ინსტრუქციების მიცემა ჟურნალისტებისთვის, სად განლაგდნენ, როგორ განლაგდნენ და თუ კი არ დაემორჩილებიან ჟურნალისტები, ეს უკვე სხვა ტიპის პრობლემა იქნება, ცხადია მათი პასუხისმგებლობა დადგება. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ყოველას უწყებას თავისი პასუხისმგებლობა აქვს და ჟურნალისტებს ცხადია თავისი პასუხისმგებლობა აქვს და გავიტან ნატა, მოდით ბოლოსკენ წავიყვანოთ საუბარი და აი მოდით დღევანდელი დღე და გუშინ 11 საათის შემდეგ დაწყებული აი დღევანდელ დღემდე რომ შევაფასოთ როგორ იმუშავა ჟურნალისტიკა. აი მაინც თქვენი შეფასებაც საბოლოოდ შეაჯამოთ ამ ორი დღის ბატალიები. იცით რა არის, თავდაპირველად როდესაც ახალი და ცხელია ინფორმაცია, ცხადია გარკვეული ორიენტირება უჭირს ხოლმე მედიას, მით უმეტეს რომ არა ვართ ჩვენ მიჩვეულები ამგვარი ფაქტების გაშუქებას და როდესაც მსგავსი ტიპის ინფორმაცია, მსგავსი ტიპის სპეცოპერაციები ტარდებოდა გასულ წლებში დიდი ხნის წინათ, მაშინ ეთიკურ ჟურნალისტიკაზე შედარებით უფრო ნაკლებ საუბრობდნენ ხოლმე. თუმცა მე ვფიქრობ, რომ თუ კი სახელმწიფოს მხრიდან იქნება სწორი კომუნიკაცია მედიასთან, გამჭვირვალება ინფორმაციის, რა თქმა უნდა გარკვეულ ფარგლებში, მედიაც უფრო ნაკლებ შეცდომებს დაუშვებს, დღევანდელ და წუხანდელ გაშუქებას რაც შეეხება, რა თქმა უნდა იყო ხარვეზები, თუმცა მაინც მგონია, რომ საზოგადოების რეაქციამ, მითითებამ გარკვეულ რეკომენდაციებზე შედეგი გამოიღო და მეორე ნახევარში შედარებით უკეთესი გაშუქება ჰქონდა. რა თქმა უნდა, არსებობენ პასუხისმგებლიანი და უპასუხისმგებლო მედია საშუალებები, ყველას ერთ ჭრილში ვერ განვიხილავთ, მაგრამ საერთო ჯამში შეიძლება ითქოს, რომ საერთო ჯამში საზოგადოების ინფორმირებას ხელი მხოლოდ მედიამ შეუწყო, მედიის გარეშე დღეს დარწმუნებული ვარ, სახელმწიფო სტრუქტურები ნაკლებად გაასაჯაროვებდნენ ამ ინფორმაციას. დიდი მადლობა ნატა ძველიშვილი, საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტის აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენი გადაცემის ბოლოს.